მოგესალმებით. მე გახლავართ თამარ ლომიძე, ეს კი გადაცემა რუსთავზე და რუსთაველებზე ყველაფერზე გულახდილად. ძვირფასო ტელემაყურებლებო, 3 წლის წინ, როდესაც მოვიფიქრე და დავიწყე ამ გადაცემის გაკეთება, მიზანი იყო ერთადერთი. წინ წამომეწია და ხაზი გამესვა ისეთი ღირებულებებისთვის და ფასეულობებისთვის, როგორიც არის ოჯახი, კეთილშობილება, სიყვარული, სიკეთე, პატრიოტიზმი, მამულიშვილობა და ასე შემდეგ. ფიქრობ, რომ დღევანდელი გადაცემა ამისი დასტურიც იქნება. როდესაც ვიწყებ გადაცემას, სტუმარს წარმოადგენ ხოლმე თავისი რეგალიებით. დიდხანს ვიფიქრე, როგორ წარმოდგინა ეს ადამიანი თქვენს წინაშე და საბოლოოდ მივიღე ასეთი გადაწყვეტილება. როგორ წარმოგდგინა ადამიანი, რომელიც ძალიან დიდ ეროვნულ საქმეს აკეთებს და მინდა იგი ასე წარმოგიდგინოთ. ჩვენი თანაქალაქელი, არაჩვეულებრივი ადამიანი, უბრალოდ ადამიანი, რომელიც სწორად ცხოვრობს, ყველასთვის საყვარელი ლექსო გელაშვილი. მოგესალმები ლექსო, ძალიან დიდი მადლობა, რომ დამთანხდი გადაცემაში სტუმრობაზე. თუ შეიძლება დავიწყოთ ჩვენი გადაცემა, ლექსო. რუსთაველებისთვის კი არა, უკვე მთელი საქართველოსთვის უკვე ცნობილი ხარ. შენ მართლა ძალიან დიდ და ეროვნულ საქმეს ეწევი და არაჩვეულებრივ კეთილშობილურ საქმეს ემსახურები, მაგრამ ჩვენ გადაცემას უყურებენ სოფლის სხვადასხვა ქვეყანაშიც ჩვენი ემიგრანტები. გავეცნოთ ამ ადამიანებს და გაგვეცანი თუ შეიძლება შენი ოჯახის წევრები და სანამ დავიწყებთ, მინდა აღვნიშნო, რომ მე და ლექსო კლასელები ვართ და ამიტომ ჩვენ შორის დიალოგი უშუალო იქნება. კი ბატონო. Ну, ოჯახი პირველ რიგში ნიშნავს ცოლქმრულ სიყვარულის საფუძველზე შექმნილი და მე და ხათუნამაც 20 წლის წინ გავიცანით ტაძარში სხვათა შორის ერთმანეთი. ხათუნა ასეთი უჩვეულო ის კონდა თავგადასავალი ჩვენს ერთობას 26 წლის იყო და მოკლედ აპირებდა უკვე მონასტერში წასვლას. საბოლოოდ. ой, расслабляй. და мама სერგი მას ასეთი კურთხევა მისცა, რომ მოდიო დაველოდოთო, ესე იგი შობის მარხვა იყო. ამ შობის მარხვასო წაუკითხა ასეთი პარაკლისი არსებობს, ბედის გასახსნელი პარაკლისი. და თუ არავინ გამოჩნდა შენ ცხოვრებაშიო, შობის მერე გაგიშვებ სამუდამოდ მონასტერში. ხა ჩემთანაც რაღაც სიახლეები იყო, მე ასეთი რამე დავთქვი. ასე იგი უცოლო მამაკაცი ვიყავი და ძალიან ასე თქვათ მგზნებარე ვარ, ფაქი ასე თქვათ ემოციური ვარ. და ასე იგი თითქმის მთელი სტუდენტობის შემდეგ სულ სიყვარულში გავატარე მთელი ცხოვრება. სულ შეყვარებული ვიყავი მოკლედ და ყველაზე ძალიან აი სიღრმისეულ საკითხებს ვიხილავდი ამ დროს ეკლესიო და ყველაზე ძალიან მაინტერესებდა შეეძლო თუ არა მამაკაც ქალის გარეშე უბიწო ცხოვრება. ანუ რას გულისხმობ, ესე იგი ფიქრშიც კი უნდა ყოფილიყო მამაკაცი ყველა ქალის მიმართ აღექვა როგორც და. კი ბატონო. ნუ აი მე რატომღაც მეკონა რომ შეუძლებელი იყო და ერთი კვირის ხო და დაუწყვიტე რომ ეს უფლისთვის მიმეწყო. და მეც დათქმული მაქვს რომ ყოველ დღე უნდა ტაძარში ავიდე, ტაძრის მშენებლობას ვეღებულობდი მონაწილეობას და ყოველ დღე ავდივარ ტაძარში. ეს ზუსტად ის პერიოდია, რომ ხათუნა ასრულებს მამა სერგის კურთხევას, თან ხო და ყოველ დღე მსახურებას უნდა დასწრებოდა ამ და აი ამ დროს გავეცანით. მოვიდა და მითხრა რომ თქვენო რაღაცა კადრები გადაიღეთო და თუ შეიძლება ეს კადრები მაჩვენოთ. მოკლედ მე ხო ახლა მეგობარია და დაარი და წავედით და ვაჩვენე მოკლედ ეს კადრები და ასე გავიცანით ერთმანეთი. მე ისე გააკეთა მოკლედ რომ გავიგე რომ ინგილო იყო წარმოშობით, აქვე მეთქი ჩემი მეგობარი ინგილოარი მეთქი და მინდოდა როგორც ახლა ინგილოებს ზოგი ვერ იცნობს კარგად და ჩვენო ზოგიო თათარს გვეძახისო და მე მინდოდა რომ როგორც მეგობარი დავხმარებოდი და რას ამობ მე ვთქარი თქვენ ძირძველი ქართველი მე ნამყოფიც ვიყავი და აქვე მეგობარი მყო შევიაროთ მე მოკლედ შევიარეთ და იქ პირველი რითიც ჩემი გული დაიპყრო ხათუნამ იყო ასეთი რომ ხა დავისაუბრეთ ჩემი მიზანი ჩემი მიზანი და ჩემი მიზანიაო რომ საინგილოშიო მუზეუმი არისო და მინდაო რომ მე ქსოველი იყო, კარგად ქსოვდა თვითონ ხათუნა ძველ ქართულ ორიგინალურ ორნამენტებს და მინდაო იმ საინგილოს მუზეუმში მოვიძიო ძველი ინგილოური ეს ნიმუშებიო და
თანამედროვე ცხოვრებაშიო გადმოვიტანო და ეს მე გულზე მოხვდა მოკლედ რა და პირველად ასე შევხედე. მაგრამ ეხლა იყო თქვი რომ ყველა მეგობრულად უნდა შევხედე და არ შევიჩნიე ვაშკაცურად მივაცილე სახლში და წამოსვლის წინ ხელზე მოულოდნელად ვაკოცე. ხედა მე ასეთი წესი მქონდა რომ გოგონას რომ მივაცილებდი სანამ არ გადმომხედავ და სახლიდან აწავიდოდი ხოლმე. რომ შიდობით ავიდა. შიდობით რომ ავიდა. რაღაც ცუდი შემთხვევები ხდებოდა და ეს დათქმული მქონდა და ამას ეტყობა ამანაც იმოქმედა. და იუმორში ასე უყვებოდი ხოლმე რომ იმდენად იმოქმედა ამ ჩემმა ხელზე კოცნამ და ამ ესეთმა იმა რომ გადმომხედე ისე არ წავალ მეთქი რომ ესე უყვებოდი კინაღამ გადმოვარდა მეთქი მამამისმა დაიწია მეთქი ხოლმე. მოკლედ ისე ემოციურად გადმოხედა რომ ამანაც იმოქმედა ჩემზე და დაუწერე ლექსი მთელი ღამე ვეღარ დავიცი. ნუ ერთ-ერთი საუკეთესო ლექსია, რაც მე ლექსი დამიწერია, ეს ლექსი დავწერე ლამაზად, დავაწერე თაფლის წვეთი გულის გუდიდან. დავკეცე და მეორე დღეს პაემანი არ ჭირდებოდა, სუტაზარში იყო, მე ხო ნავსულიყავი და მივედი და გადავიცი. და გადის ერთი დღე, წამოვედი სახში და მეორე დღეს წირვა უნდა ვეზიარო, აქედან მზე მეყურებს და უცბად ასე ყვები ხოლმე მეორე მზე დამადგა აქედან. ეს რაღაცია ვიძახი და მოკლედ რაღაცას მაძლევს ვიღაც ადამიანი ხელში უკვე გასაგებია, ვისაც ლექსი მივეცი იმან მომცა და წირვა ახლა არ გინდა გაძლო რა მაგხელში. წაიკითხე. მოკლედ ვერ ვისვენებ, ვერ ვისვენებ, მაგრამ გავცელი. ბოლომდე ვეზიარე, გამოვედი და ღვთის მშობლის ხატი. და გავიქეცი, ესე იგი, მეგობრები მყავს ჩემზე უფროსი გამოცდილი სიყვარულში და მივედი მიშველეთ უდათა ჩემ აბა რა ხდება, რა ხდება, მეთქი ესეთი ამბავი მოხდა, მოუყევი და ხო? რუსუდან ჩხენკელი და თამუნა ჩხენკელი, თამუნა მეუბნება. ეგო ნიშნავსო, რომ გოგორო ღვთისმშობლის ხატს აჩუქებსო ბიჭო, ესე იგი მთელი სული და გული გაჩუქაო და ბოლოსა უკვე ყველაფერი გადაწყვეტილი. მოკლედ ძალიან მალე მოხდა ყველაფერი, 10 გულის გუდიდან 10 თაფლის წვეთი არსებობს და ხათუნა უკვე ჩემი მეუღლე გახდა ძალიან მალევე ყველაფერი და ესე იგი ძალიან მალე გადაწყდა. კი ბატონო. ხო, შვილები? შვილებზე გადავიდეთ. უფროსი ანზორი, ანზორ ბელაშვილი, რომელიც სტუდენტია, ყოჩაღი ბიჭია, ძალიან ორგანიზებული, დილი დგება, ვარჯიშობს. უყვარ ძალიან კაი კოპცია ჩაცმა, გამოსდის ყველაფერი და ძალიან ყოჩაღი ბიჭია სამზარეულოში. მოკლედ, კაი გემრიელს ადილებს, გვიმზადებს და ყველაზე ყოჩაღია ოჯახში. ეხლა შეთანხმების იმდენა წარმატებულია, რომ მეორე კურსის სტუდენტია და დაურეკეს და დასაქმეს უკვე სამსახური მისცეს და მოკლედ უთხრეს რომ ძალიან ცოტა ხანში ჩვენ ლექტორებზე მეტი ხელფასით მოსულ ჩვენთან იქნებიო დეკანმა უთხრა. ლაზარე მეორე ანზორი მინდა გითხრათ რომ მამაჩემი მომღერალია ფანტურზე ხალხური სიმღერების შესრულებული შემსრულებელი და მამაჩემის მოთხოვნა იყო რომ პირველი აუცილებლად ანზორი უნდა ყოფილიყო. მისი მოსახელე. მისი მოსახელე. ლაზარე კი მე და ხათუნას საყვარელი სახელი იყო და როგორც მოგვეცა საშუალება მეორის ლაზარე დავარქვა. ლაზარე არის ხატრობის ნიჭი აქვს. აი მაგალითად შეუძლია ამე დღე ხატოს და ხატოს არ დაიხელება ამ სფეროში. ლაზარეც 100%-იანი დაფინანსებით მოხვდა სამხატვრო აკადემიაში და მოკლედ წარმატებულად პირველ კურსის სტუდენტია. საინტერესო ადამიანი, მეგობარია ჩემი, რას თავარია უღალატო და მზად არიან რომ ყველაფერში მომეხმარო, მეხმარებიან ძალიან როგორც დიდი მეგობრები ისეთები. თეკლე დელაშვილი ეს ერთი დიასახლის იყოს პატარა და მამისთვის ალბათ მაინც გოგოს სვანაირი. კი ბატონო, ძირფასია სვანაირად. სვანაირი. რა ვიცი, ყველაზე სულიერია. თეკლე მაგალითად ღამის თევაზე რო ჯერ კიდე სულ პატარა იყო და მეხვეწებოდა წამიყვანე წამიყვანეო წავიყვანე ყველას უკვირდა ასეთი პატარა იქ არავინ იყო და ღამის თევიდან რომ მოვდიოდით თუ საღამოზე ისევ ლოცვა იყო მეტყოდა мама ლოცვაზე არ მივდივართო ეოვნები ღამის თევაზე ხო ვიყავით მომდ გეხვეწები წავიდეთ მომა ეხლა რო წამოიზარდა მეათე კლასია ღამის თევის მე ლოცვაზე თვითონ დადის თუ ლოცვა მოუწია მოკლედ არეზარება კი ბატონო ამ ხრივ ყველაზე აქტიურია და ამიტომ სულიერი მიტყვი რომ არეზარება წირვა ლოცვაზე სიარული თუ თარჩელას ანსამში მღერის
თქვენი სტუმარი რო იყო ჩემს წინ. კი ბატონო, კი ვიცი, კი მითხრა, კი ბატონო, ანა მოისევაზეა. კი, ძალიან კარგი ადამიანია, ისე გაუხარ და ყველას გვიყვარსო. ხო, გაბრიელი ყავს ახლა. მეოთხე. გაბრიელ ძალიან საინტერესო ისტორია აქვს მის სახელს. მეოთხეზე რო ვიყავით, ველოდებოდით, სახელი არ ქონდა ჯერ შერჩეული და გამეღვიძა მე და ვეუნები ხათუნას. ხო, ჩემთვის გავიფიქრე. უკვე ბოლო დღეებში. დიახ. სახელი არ აქვს გაფიქრებული, მაგრამ გაბრიელი როგორია მეთქი, ჩემთვის ფიქრობ. დიახ. ხო და რო არ დაგიმალოთ, მეთქი ჩემთვის ვინახავდი, თუ მეთქი სასულიერო ცხოვრებას როდისმე შეუდგები, გაბრიელი მომწონდა როგორც სასულიერო მოწყვლის სახელი და ეს ხელს არ უშლის. და ზუსტად ამ დროს გავიფიქრე, რა ხელს უშლის, იყოს ესაც გაბრიელი და თუ რამე იქნება, ისაც არაფერს ხელს არ უშლის მეთქი და ამ დროს ხათუნამაც გაიღვიძა. ვეუბნები ხათო საყვარელო, გაბრიელი ხო არ დავარქვათ მეთქი ამ ბაიას და დაიწყო ტირილი. საერთოდ ინგილოებს ცოტა რთული ხასიათი აქვთ და ხათუნასაც რთული ხასიათი ქონდა და მე მეგონა რაღაცა ეწყინა, ესე გამუტები იცოდა ხოლმე. აუ რა გითხარი ისეთი ახლა ვეფერები, რომ რა ეწყინა? არაფერს არ აქვს ტირის, კარგა ხას რო გამოიტირა და მიყვება. სიზმარშიო დამესის უნდა ერთი დიდი კაციო. მოვიდაო და მითხრა, რომ ამ ბავშვო ჩემი სახელი ეკმებო. შენ ვინახარ მეოთხარი? მე შენი papa ვარო. საინგილოდან გაბრიელი. ეს გაბრიელი ჩვენ გადმოცემით ვიცოდით ხათუნა მოყვებოდა 2 მეტრის აღნაგ დიდი აღნაგობის თაგოშვილი, გაბრიელ თაგოშვილი. ესე იგი სამთაწყაროზე დინარი ალაზანი ჩამოდის იმის იქით ახლა აზერბაიჯანის ტერიტორია, სადაც ძველი ჩვენი ინგილოები ცხოვრობენ, აქეთ საქართველოსა და სამთაწყაროში ის ინგილოები არიან გადმოსული. მოკლედ ეს ის რთული პერიოდია, როცა დაუწყეს ქართველებს ტანჯვა წამება. გაწულობას აკარგინებდნენ, დასცინოდნენ კაცებს და მოკლედ ქართველები გადმოდიოდნენ აქეთ, მაგრამ უკრძალავდნენ. და იქ არა შეიარაღებული ხალხი იყო და თუ ნაინახავდნენ გადმოსულს ესროდნენ და კლავდნენ. და მოკლედ სოფელმა ამ გაბრიელს, papa გაბრიელს თხოვა, რომ შენ წაგვიძახიო და გადაგვიყვანეო. და გაბრიელი ჩაუდგა სათავეში ამ ხალხს და გადმოსულს, რომ გადმოყავდათ, გაიგეს იმა და დაიწყეს სროლები და თურმე 9 თუ 10 ტყუია ზეთ გაიზდა გაბრიელს, დიდი რო იყო გაშალა ხელები და დაიწყა და გადაიყვანა ყველა. და ხათუნას ბებო თავისი შვილიშვილი შუშანა გადაიყვანა ბოლო. გადაიყვანა და ბოლო ტყუია თურმე გულში გაარტყეს და იმ ტერიტორიაზე დაეცა ეს გაბრიელი და ყოველთვის როგორც გმირი ეს ინგილოები ისე იხსენებდნენ. და ამ გაბრიელზე ჩვენ რო შეუმოვიდით, სულოცულობით, მაგრამ ვინ იყო არ ვიცოდი და აი ეს გაბრიელი ხო და მე მაგას ლექსოს ვერ ვეტყვიო ხათუნა მოთქოდა. ლექსოს მე ვეტყვი. და ამ დროს მე ვიღვიძე და ვეუბნები. ხა მე არაფერი არ მახსოვს მაგ დროს, მაგრამ აი ასე დაერქვა გაბრიელს და ისე ვზდით განწყობა გვაქვს ასეთი, რომ რაღაც სამშობლოს მაგარ მებრძოლად, ისედაც ომები ძალიან უყვარს ჩვენს მეზობლად არის სამი ძმანი შატბერაშვილები. მეოთხე შემი გელაშვილი და სუ ომია ჩვენ ესოში, მაგარი ომები მიდის. და ეგრე რომ რა ვიცი, აი ხშირად ვახსენებ ხოლმე რომ შენ мама papa გაბრიელმა მეთქი ეს საიდუმლო განგებით მოხდა და შენ საინგილო უნდა დაიბრუნო მეთქი, ვერნებ შენ უნდა მეფრწოლი ქართველი გამოხვიდე თქო. ძალიან საინტერესოა, საინტერესო კაცია თვითონ და რა ვიცი, ფიქრობ გამოვემებრძოლი. კი ბატონო. ლექსო, რამდენად ერევი შვილების საქმიანობაში? აი როგორი мама ხარ, ან თვითონ როგორი დამოკიდებულება აქვს შენთან? ბავშვებს. რა ვიცი, რით განსხვავდებიან თუნდაც აი ჩვენი ბავშვებიდან ეს ბავშვები? ჩვენ როგორი ბავშვობა გქონდა და მათ როგორი ბავშვობა აქვთ? თუ მაგალითად გავითვალისწინებთ იმ ტექნიკურ პროგრესს, რომელიც განიცადა კაცობრიობამ, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად წინსვლა არის. დიახ. მაგრამ მოდი რეალურად რომ ვთქვათ, კარზე აღარავინ აკაკულებს. ნათესავი აღარ ჩამოდის, სოფლიდან ჩამოდიოდნენ, როგორ გიხარო და ბიძაშვილ მამი და შვილები. ეხლა უნდა ტელეფონზე დაგიერებონ. ცოტა გაცინდა ურთიერთობები, კი. შეგითანხმონ, შენ თუ არ გცალია ისინი ეგრევე მაგიტო კი არ გირეკავენ, რომ მოდიან. მოკლედ, აი ძალიან გაშრა რაღაც გული და ეს ევროპამ ალბათ მოგვიტანა დასავლეთმა. კარგთან ერთად ეს ცუდიც მოგვიტანა, რომ
ჩვენ ფაქტიურად ისწვევ ქართული თბილი ურთიერთობები, რაც ჩვენ ბავშვობას ახდა გააცივა. მე პლუს თუ დავაკვირდები, ძალიან ბევრი დრო წაიღო კომპიუტერმა. ეს ოჯახზე ცუდად მოქმედებს იმ ნათესაობაზე, სითბოზე. და თავისთავად ოჯახის წევრებს შორის აღარ არის ურთიერთობა თორე ნათესავებთან. კი ბატონო. მე ახლა ვცდილობ რომ წაკითხული მაქვს წინ დავამეთა რამოდენიმე პატარა საიდუმლო ვიცი და ვცდილობ ესენი არ გამომჩეს, აი მაგალითად ერთად ლოცვები. დიახ. ერთად სადილი. დიახ. პატარა დეტალებია, ერთად სადმე ერთად წასვლა. ხათუნა მაგალითად მთელი ცხოვრების განმავლობაში მისი ოცნება იყო რომ ერთად სადმე წავსულიყავით, თუნდაც სადმე პარკში გაგვესე ერთნა სადმე შევსულიყავით ერთად. ეს იყო მთელი ცხოვრება, სულ ამაზე ფიქრობდა და მე სულ დაკავებული ვიყავი და სულ ამაზე მეგუტებოდა, წავიდეთ, წავიდეთ. მე ძალიან ბედნიერი ვიყავი, როცა ერთად ვიყავით, რამდენი ჩვენ ერთადაც გავატარეთ, მაგრამ სამწუხაროდ ხშირად არ ხერხდებოდა. თუმცა მაინც ვახერხებთ გარკვეულწილად. აი მაგალითად გეტყვით ახლა აღზრდასთან დაკავშირებით. ამ ბოლო პერიოდში მუშაობ სახელმძღვანელო მიდა ასეთ სამშობლო ცოდნეობის და 24 წელი ვმუშაობდი მე ამ თემაზე და შეიძლება ითქვას რომ რაღაც გარკვეულ ეტაპამდე დავასრულე ესა, თუმცა კიდე არის იქ რაღაცები გამოსასწორებელი დასახვეწი. ერთ-ერთი მაგალითად რაც აკლდა ამ სახელმძღვანელოს, მე ბავშვებთან თან მუშაობდა, რა თქმა უნდა პირველ რიგში ჩემ შვილებთან მუშაობდა, ამას ვაკვირდები. და მინდა გითხრათ რომ მივხვდი რომ მე ბევრი ხერხები არ ვიცოდი, მიდგომის ხერხები. მე რა გამოვიკვლიე რა იყო ასეთი სახელმძღვანელო, სადაც ეს ხერხები იყო და აღმოჩნდა ფსიქოლოგია და პედაგოგიკა, რომელიც სამწუხაროდ დღეს სკოლაში თითქმის აღარ არის. მე ღმერთს 2 წელი ვეუბნებოდი რომ ასეთი სახელმძღვანელო ჩემთვის გამოაგზავნა და აი წელს მე გავიცანი ასეთი ფსიქოლოგი და პედაგოგი მსოფლიო დონი შალვა ამონაშვილი, რომელთანაც მე შემახვედრე სულ სხვა ფილმის წარდგინებაზე, ჩვენი ფილმი ვაჩვენე, შალვა გაგვიმასპინძ და ბატონი შალვა სუფრა გაგვიმართა, მოგვეფერა და წამოსვლის წინ ციგნები გადმოგხსა და გზაში რა უნახე ზუსტად ის ციგნია, რასაც მე ვითხოვდი ღვთისმყალობით და ეხლა გეტყვით მაგალითად აი შეცდომები სადამ აქ დაშვებული, ყველაზე საინტერესო ეს არის. მაგალითად რაღაცა ვიდეო ტექნიკა დააზიანა გაბრიელმა, უდიერად მოექცა, მოვედი და ეს რო გავიგე ძალიან გავბრალდი, უყვირევე, ჩხუბე რაღაცა და მე ბატონმა შალვა მახსნა, იცით თურმე რომ ბავშვებს როდესაც ვეჩხუბებით ის მარტო ამას ხდება რომ ჯიან და ეჩხუბებია, მაგრამ რაზე ვეჩხუბები თურმე ამ დროს ბავშვი არ ხდება. ანუ შედეგი ნოლია. გასაგებია. მე მე აგვიხსნა შედეგი როდის ექნება. შედეგი ექნება ასე, მოულოდნელად არ უნდა გაბრაზდე, მისთვის მოულოდნელად. მოულოდნელად უნდა მშვიდად უთხრე რომ გაბრიელ, საქმე მაქვს შენთან ძალიან სერიოზული. მე შეიძლება სადმე გაასეირნო, რასაც იშვიათად ვაკეთებთ. დაასვა, გამოხურო კარები, კიდე გააფრთხილო რომ შენ უკვე პატარა აღარ ხარ გაბრიელ და ძალიან მთხოვ ყურადღებით მომისმინო და აი მასე გულში რაღაცა ისეთი ლამაზი ხატება შეუფნა, რომელიც თურმე აღარ დაავიწყდება და ის ერთხელ როგორც ხორბლის მარცვალს ჩათესავ, აუცილებლად სადღაც ნაყოფს გამოიღებს და მე რო ეს გავიგე, მე ბატონო შალვა მკითხა, როცა ცუდად მოვიქეცით ბატონო შალვა, რა უნდა ვქნათ თქო? კითხე და უნდა მივიდეთ და დიცულოვნად ბავშვს მოუხადოთ, გადაუხადოთ, ბოდიში მოუხადოთ. კი ბატონო, სახში რომ მივედი გაბრიელს დაუძახე, მოდი აქა მეთქი მამა, დავაყენე და მე ბოდიში მივი და მოგიხადო მაშინ რომ დაგიყვირე მეთქი. ვინ იცი შენ გულში როგორ წუხდი მეთქი და ჩავეხუტე და გაბრიელი ასე. ერთმანეთს მეგობრულად. დღეს რა საქმიანობ ლექსო? დღეს ძირითადი ჩემი საქმიანობა მიმაჩნია პერსაიდუმლოს გაგიმხელთ რომ ბავშვობიდანვე როცა უკვე ასე ვთქვათ შემეცვლო აზროვნება რო დავიწყე შეიძლება ასე ვთქვათ ერთი ბავშვობიდანვე ასეთი თვისება დამყვა რომ მაშინ ჯერ ეკლესიაში არ დავდიოდი მაგრამ ღმერთს უკვე ვეუბნებოდი რომ შენ დიდი ხარ და შეუმცდარი თქო მე ერთი რიგითი მოკვდავი ადამიანი ვარ და ადამიანურად ვეხვეწებოდი რომ შენ დამავალე მეთქი და შენაც გინდა რომ გამოვიდე ის გამოვალე მეთქი. მოკლედ შენ დამავალე რა გავაკეთო თქო და ამიტომ აი საითაც გული გამიწევს ხოლმე ვთვლი რომ ეს უფალი მავალებს ამის გაკეთებას. იცით თქვენ რომ ტელევიზიაში
20 წელია დაახლოებით, მეტი 22 წელი აქვს სტუდია გუთანი არსებობს, გადაცემა გუთანი. მე უკვე დოკუმენტური ფილმების კეთება დაიწყეთ პატრიარქის კურთხევით და 2008 წლიდან პირველ რიგში სკოლებში, რეგიონებში შექონდა 2000-ივე სკოლაში. მე პატრიარქმა გვაკურთხა რომ ეს ცოტაო და ყველა ოჯახში უნდა მოხდესო, იმიტომ რომ ეროვნული სულის კეთება აკლია ჩვენს ხალხს და აი მე რა ვიცი, რაც შევძელით და რაც ვაკეთებით ამ საქმეს, ამ წარდგინებებს ვატარებდით რეგიონებში და ეს საქმე გრძელდება, მიდაგითხრათ. მაგრამ ჩემი მთავარი საქმიანობა, აი რატო ვთქვი, რომ უფალმა ეტყობა აქეთ გამიწია გული, რომ იცით რა არის, აი ნელ-ნელა ქართულ საზოგადოებას ეროვნული საქმის და საღვთო საქმის მიმართ გული უცივდება ნელ-ნელა. ამ ტენდენციას მე თვალნათლივ ვამჩნევ. თავიდან იყო ძალიან დიდი სულისკვეთები, შეხვდა ყველა რეგიონი. ნელ-ნელა ეს სულისკვეთება შემცირდა და ბოლოს ძალიან მინიმუმამდე შეიძლება. ახლა მე ვიცი რატომაც არის ეს. სოფლიო გლობალიზაციის მანქანა უტევს ამ ყველაფერს, ყველაფერ ეროვნულს, ყველაფერ სულიერს. ეს ჩემთვის ძალიან კარგად გასაგებია. უბრალოდ მე ავჩერდები ახლა. მე ჩემი მისია მოხდისა და ერის წინაშე და მე ვცდილობ რომ ბოლომდე მივიყვანო და აი მე გადავწყვიტე ასეთი რამ, რომ უკვე კონკრეტულად შევსულიყავი სკოლებში და ჩემი 24 წლიანი გამოცდილება ციგნათ მექცია, მოკლედ ისე ციგნათ, რომელსაც თავის დროზე თუ ეს ღირებული იქნა ყველა მშობელი და ყველა პედაგოგი გამოიყენებს, ვისაც უნდა რომ მომავალი თაობა აღზარდოთ სულიერად და ეროვნულად. მოკლედ ამ წუთას ჩემი მიზანი ასეთია, რომ ჩემს მომავალ აი რა მიმაჩნია ახლა, აი ერის ერი როგორ წავიდეს წინ. ახლა ეს გულწრფელად გეტყვით, რომ ხალხი დაიღალა ამ არჩევნების, ვიცით რომ აი გვარების ცვლილება არაფერს არ შეცვლის. განა ვინმე ამ საყვედურობ ან ვინმე სკენა ვარ, მაგრამ ხალხი ხო ბრძენია, ხალხი ხვდება, რომ გვარები იცვლება და ერთი და იგივე ანტიქართული იდეოლოგია ტრიალებს საქართველოში. მე ამ ყოველ შემთხვევაში მე ასე მგონია. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ამ პოლიტიკურ ასპექტში ჩვენ ვერ უშველით ახლა ჩვენ ერს. მე მიმაჩნია, რომ განწყობა მთლიანად შესაძლებელი, განწყობა ახლა ჩვენი ასაკის ხალხს ასე იოლად ვერ შეეცვლება. ამიტომ განწყობა სად უნდა შეიცვალოს? პატარა ბავშვებში უნდა შეიცვალოს. ანუ ჩვენ ჩვენმა თაობამ უნდა ჩვენ მომავალს უთხრათ, სად არასწორეთ მოიქეცით და უმეტესი ჩვენ არასწორეთ მოიქეცით. მე არ მეშინი ამის აღიარების. მე ძალიან ბევრი ვიწავაგე პირადად და ძალიან დამნაშავე ვარ ჩემი ერის წინაშე და ჩემი მომავალის წინაშე, მომავლის წინაშე, იმიტომ რომ ფაქტიურად არასწორი აღზრდა აქვთ ბავშვებს. აი ვერ ვაწვით ქართულს, ეროვნულს ვერ ვაყარებთ. არ იცნობენ ჩვენ სამშობლოს. მოდი აქედან დავიწყოთ. რო არ იცნობ სამშობლოს, როგორ გეყარებ? აქედან გამომდინარე, არ უყვართ სამშობლო, არ უყვართ და ამიტომაც ძალიან იოლად მიატოვა 2 მილიონმა ქართველმა. დარჩა ქართველი, ქართველი, საქართველო ქართველების გარეშე. ეს მტრის ხაფანგია, მე ამას კარგად ვგრძნობ. ჩვენ დაუმარცხით, ვერ მივხვდით, რომ ეს ომი იყო. ჩვენ ამას ტაში უყარით აქედან იქიდან, გაგვიხარდა ეს ევროპა და დასავლეთი და ყველაფერი. სინამდვილეში ჩვენ გული გამოგვაცალეს და ამ გაფეტიშებულ, ასე ვთქვათ, ხალხს აგვაცალეს ეს შვილები თვალსა და ხელშუა. მე აი ასე მკაცრად ვაფასებ და მოგონ მიმაჩნია ხსნარაში. ხსნა მიმაჩნია იმაში, რომ ჩვენ უნდა ჩვენი მომავალი მაინც სწორედ გავზარდოთ ქართული იდეოლოგიით. ქართული იდეოლოგია არა გვაქვს ერში, რომ მოსწონთ კაცო ეს ამერიკა. ამერიკაში იცით რა ეროვნული იდეოლოგიაა? რომ ყველა ამერიკელს უყვარს თავის ამერიკა. მოდი ამაში მიუბაძოთ, ყველა ქართველს შევაყაროთ მაშინ საქართველო. რატო არა უბაძავთ ამაში? გერმანელებს ეროვნული სულისკვეთება, ფრანგებს ეროვნული სულისკვეთება და ჩვენ კაცო ფრანგული სულისკვეთება კი არ გვინდა. ჩვენ გვინდა ქართული ეროვნული, როცა ჩვენზე დიდი კულტურა, რაც ჩამოთვალე არც ერთ ერს არა. რა თქმა უნდა. რა გჭირს სხვისი მისაბაძი თუ არა კი როიძახის პოეტი, ჩვენ უნდა ჩვენი ეროვნული და ამიტომ მე რაღაც რაღაცები გავითვალისწინე, მოკლედ 24 წლის მანძილზე ჩემი ფილმები გამოვიყენე, ნაწყვეტები ბავშვებს თან კადრებს დავაძოთ, ფსიქოლოგიურ სწავლებას და რაც ყველაზე მთავარია, ილია ჭავჭავაძის საერთო ნიადაგის თეორიას, რომელიც არის იგივე ქართული იდეოლოგია. აი მიმაჩნია, რომ აი ეს სწავლება
ბავშვს უკვე გაზდის სხვა განწყობით. აი დღევანდელი განწყობა ასეთია. რას მომცემ საქართველო, აბა რატო ჩამოვიდეო იძახიან? ანუ სამსახური არ არის, აი რას მომცემ საქართველო? და ჩვენი мама papa ასე არაყენებდა. საკითხს კირიონ მეორის მაგალითს მოიყვან. ის 10 წლის გაძევებული სამშობლოდან ჩამოდის და იძახის, რომ არა მოველ რათა გიმსახურო შენ მე საქართველო, არამედ მოველ რომ მე გემსახურო შენ. აი ჩემი აზრით ხსნა ეს არის, რომ ეს განწყობა უნდა შეიცვალოს ჩვენ მომავალ თაობაში. დედებში ასე უნდა შეიცვალოს. დედებმა ეხლა თავისთვის დიან შვილებს. ომი და ჯარი რომ მოუწეთ ხოლმე გადამალავენ ყველანი სადღაც შვილებს და ადრე ილიას დროს, აი ილია რო წერსი, ილია წერს რომ მამული თუ შვილიო, რომელიო და ბოლოს აყენებს რომ მამული მეტიაო და შვილს წირავს მამულს. დღეს ესე იგი დედებმა, როცა დედებზე დგა საქართველო, დაკარგეს ეს განწყობა. ჩვენ კიდე აგერ და რას მომცემ საქართველო და კიდე არჩა საქართველო ქართველების გარეშე. ანუ არ არის ძნელი, ეს რა თქმა უნდა არ არის ადვილი გასაკეთებელი, მაგრამ არ შეუძლებელია. ჩვენ როგორც ცუდი სწრაფად ათვისება ვიცით, ისევ კარგი სატაცება ძალიან კარგად ვიცით. თავარია ჩვენ სწორედ ვაკეთოთ ეს ჩვენი პატარა საქმე. მე დაახლოებით ერთი 200-300 ბავშვთან მიწევს ახლა აი ამ პროექტით შესვლა მინიმუმ თქვი, თორე კარგად რომ დავთვალო შეიძლება დიდი რიცხვიც აღმოჩნდეს. ეს არ არის პატარა ძალა, ხო? რა თქმა უნდა. 100-ც რო იყოს ახლა ეხუმრები 100 ბავშვი გულად აღზარდო რამ ხელა ძალა. აი მე ძალიან დიდი მიზანი მაქვს რომ ის იმედი მაქვს რომ ხო მე რა ახლა კარგი რა მოხდა აღმოაჩინეთ რომ მართლმადიდებლობას და ფსიქოლოგიას ერთნაირად ასწავლის ასეთ მცნებას თუ გინდა რომ ბავშვთან გქონდეს შედეგი შობელიც უნდა ჩაებას ანალოგიურ პროცესში ახლა მე მშობლებს შევხვდი და უთხარი გინდათ თქვენი მომავალი თაობა რომ გადარჩეს გინდა გინდა ხო და აბა ჩემო ძვირფასებო აგერ მართლმადიდებლობას ამასწავლი და ფსიქოლოგიას დავიწყოთ ერთად, თავიდან 0-დან დავიწყოთ ქართული იდეოლოგით, ანუ ასეათ ჩამოყალიბებული სახელმწიფოს ღმერთი სამშობლო ადამიანი. პირველ რიგში უნდა ვიყოთ კარგი ქრისტიანები. ისე კაი ქართველი არ გამოხვალ. კაი ქრისტიანობა, კაი ეკლესიურობას ნიშნავს. უნდა შევისწავლოთ ქრისტემ რისთვის შექმნა ეს სამყარო, ათი მცნება რა არის. ანუ ცოცხალი ქრისტიანები უნდა გავხდეთ. აი სიცოცხლეში უნდა განვავითაროთ. ამის შემდეგ უკვე გავიგეთ ჩვენი мама papa რას ეწირებოდა და ადვილად რატო ეწირებოდა, იმიტომ რომ როცა ქრისტე სირწმუნებ მარადიულ ცხოვრებაში გაქ. ფეხი და აღარგეშინი აქაური სიკვდილის. ნახე და უკვე სამშობლოს ადვილად ეწირები, იმიტომ რომ ეს იცი რომ სულის ცხონებასაც მოგიტანს და შენი სახელი დარჩება мама papas შენს ისტორიაში დარჩება. დიახ. ისთვისაც ჩვენ სახელის მაძიებელნი ვიყავით ყოველთვის ქართველები და ეგრე რომ აი თითქმის დარწმუნებული ვარ რომ ეს მართალია ხეჭეჭურივით არის ჭირდება ერთი 15-16 წელი მაგრამ აუცილებლად შედეგს გამოიღებს იმიტომ რომ მე პატარა ერთი 2 წელში უკვე პატარა შედეგები მაქვს და მოკლედ მე რატომ გაჩინაგანა ძალიან წამს რომ ამას მე უფალი მავალებს და მე ამ საქმეს ბოლომდე მივიყვან რა თქმა უნდა წარმატებას გისურვებ ალექსო ოჯახი, ალბათ შენთვისაც და ჩემთვისაც ოჯახი პრიორიტეტების პრიორიტეტია. აი რა არის ეს საბაზისო, რომელზეც უნდა აშენდეს ნამდვილი ქართული ჰარმონიული ოჯახი და ვინ არიან ცოლ-ქმარი ერთმანეთისთვის და რა ევალებათ მათ ოჯახში, რომ ასეთი სიამტკივნობა და სიყვარული იყოს ქართულ ოჯახში. უნდა საიდუმლოს დაუბრუნდეთ ჩვენს წერის საიდუმლოს და იქ არის ზუსტად ეს საიდუმლო ახსნილი ძალიან კარგად. როდესაც მეფე პატარძალი ჯვრის დასაწერად გას გამოავრზანებენ ანალოგიანზე დადებულ ჯვარცმას. დიახ. ქრისტეს ჯვარცმას და იდება ჯვარცმა. ახლა რეალურად რას ნიშნავს? ორი ცოდვილი ხდება ერთმანეთს. უნდა ორმა ცოდვილმა გადაწყვიტა სხეული უნდა გაერთიანონ. ანუ და იქცნენ ისინი ერთ ხორცს. ანუ ორი ერთად უნდა გახდეს. ახლა ნახეთ, რაც უფრო ახლოს ავართ ჩვენ ჩვენი ნაკლი უფრო ძნელი ასატანი ხდება, იმიტომ რომ თვალნათელი ხდება. დიახ. მე ჩემ ცოლის ნაკლს ვამჩნევ ძალიან კარგად, ჩემი ნაკლის დანახვა მიჭირს. ჩემი ცოლი ჩემ ნაკლს ამჩნევ ძალიან კარგად და თავისი ნაკლის დანახვა, ანუ ფაქტიურად ერთ მოძღვარს თუ დავესესხებით იძახის, როდის ინგრევა ოჯახი კითხვა. ოჯახი ინგრევა შექმნის თხიდან. ანუ რატომ მე აღმოვაჩინე რომ აი მე რა ცოდვილი შემხვდა, რა ჯიუტი შემხვდა, რა ეგოისტი რა რაღაცა. ამ დროს მეც ესეთი ვარ. მეც ესეთი ვარ. ის კიდე ჩემზე ფიქრობს. ეს ის გადავეყარე. ანუ ეს მარტივია. დიახ. ამიტომ რატომ მიდება ჯვარცმა თურმე?
ჩემთვის ხათუნას ნაკლის ესე იგი გაძლება ატანა და მოთმინება იგივე ქრისტეს ჯვარცმა. ხოლო ჯვარცმის ძალი შემეძლია მე და სიყვარულით გადავიტანო. ანალოგიურად ხათუნასთვის ჩემი ნაკლოვენებების მოთმენა ბოლომდე ნიშნავს იგივე ხათუნას ჯვარცმას. ანუ ჩვენ ოჯახი შექმნა ეს ჯვარცმა არის, რომელიც უნდა ვიტვირთოთ, მაგრამ ეს ჯვარცმა ბოლომდე თუ დავითმინეთ სიყვარულით, ქრისტეს სიყვარულით და სახელით, მოგვიტანს მარადიულ ცხოვრებას, რომელიც არის სამოთხის დაბრუნება და ის სიყვარული თან რაც აქაოშენეთ, გაყვება თან, ეს არის ყველაზე საინტერესო. ანუ მარადიული მხოლოდ ღირებული მხოლოდ სიყვარულია. ხო, და დამოვიწყა ყველაზე მთავარი. დიახ. თუ შენ თავზე ძალიან არ შეიყვარე მეორე ნახევარი, ანუ თავგანწირი, თავგანწირო რას ნიშნავს? შენ ასე წერენ წმინდა მამები. დიახ. პატარა წვილმანებშიც კიო. იმას უნდა კითხო, რა ჩავიცვა საყვარელო? სად გინდა წავიდეთ საყვარელო? როგორ გინდა ეს ტახტი სად დავდგათ საყვარელო? ასევე მეუღლეს რო დაინახავს ასეთ სიყვარულით ეპყრობ, ისაც გეტყვის. როგორ გინდა აი ამ ადამიანს როგორ მოვლექცეთ? აი აქ ხوار წავიდეთ, ესა და როცა ასეთი თავგანწირვა წავა ერთმანეთის მიმართ, ეს უკვე გადაიქცევა პატარა ეკლესიად. კი ბატონო, ოჯახი პატარა ეკლესია, მართალი ხარ, კი ბატონო. ლექსო, აი მე მაგალითად 12 წლის წინ დავკარგე მეუღლე და მე თეორიულად ეს ყველაფერი მესმის, რომ ეს ცხოვრება არის წუთი სოფელი, აქ არავინ არ დავრჩებით, ყველა წავალთ იმ სოფელში და ადამიანი კი არ კვდება, სული მარადიულია, ის უბრალოდ გადის ამ ქვეყნიდან. მაგრამ პრაქტიკულად ძალიან ძიმეა, აი ამას მშვიდად შეხვდე ადამიანის გასვლას, მითუმეტეს ოჯახის წევრის და ახლობლის გასვლას. აი მე მაინტერესებს, შენ სულ რამდენიმე თვის წინ მოგივიდა ეს ამბავი. აი როგორ შეხვდი ხათუნას ამ ქვეყნიდან გასვლას? პირველ რიგში გეტყვით, რომ ხათუნა იყო ჩემთვის ყველაზე დიდი სიყვარული, ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი და ეხლაც ასეა, მთელ ჩემ სიცოცხლეს ხათუნაზე ვაკებდი. დიახ. მას რაც მოსწონდა, რაც უხარო და უკეთ ყველაფერს ვაკეთებდი, რომ ის ყოფილიყო ბედნიერი და მე აი ახლა რო უყურებ ამ ყველაფერს, მე ბედნიერი ვარ, რომ მე ბოლომდე დავიხარჯე მისი სიყვარულით და ბოლომდე გავაკეთე ყველაფერი, რაც შეიძლებოდა მეუღლეს გაეკეთებინა მეუღლესთვის. ამ ხრივ მე ვარ, ესე იგი შეიძლება ითქვას სახსი, აი ამ ჩემს ქმედებაში ხდება უფას. ახლა თქვათ ასეთი რამე, რომ მოულოდნელიც იყო. მე ხათუნას გარეშე ვერ წარმომედგინა. დიახ. ბავშვობიდან მოყოლებული ძალიან ბედნიერი ვიყავი ყოველთვის და რატომღაც მეგონა, რომ სულ ასეთი ბედნიერი ვიქნებოდი ღრმას იბერემდე ხათუნასთან ერთად. ჩვენი სიყვარული დღითი დღე იზრდებოდა, ამასაც ვხედავდი მე, აი ჩემ თვალწინ ხდებოდა ეს ყველაფერი. მაგრამ ისიც ვიცოდი, რომ ეს შეიძლება შეცვლილიყო, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ამ დროსაც მე სულ უფალს ვეუბნებოდი, რომ იყავს ნება შენი თქო. და აი მოულოდნელად ხათუნა ხდება ცუდად, არაფერი არ სტიოდა, ხო ასეთი მძიმე დიაგნოზი დაუშვეს ავთვისებიანი სიმსივნე. მაგრამ როგორც წესი ესე ხდება. მაგრამ ხო აი რაღაცა ტკივილები უნდა ქონოდა, რაღაც ავანტყობები და არაფერი არ ქონდა. იყო კარგად ბოლომდე. ბოლომდე იყო ენერგიულად, კარგად გამოიყურებოდა. და ის კი არა სიცხეები რომ მისცა, გვეგონა რომ ვირუსი აქვს და რაღაც ამხრივ კურნალობთ. მოკლედ, როდესაც ექიმს გავესინჯეთ, მე გავიგე რომ ისეთი დაავადებას შეიძლება ანუკურნებული. ხათუნამ არ იცოდა, არ მინდა რომ ეცოდნოდა, იმიტომ რომ ჩემთვის თავი იყო რომ მე ვიცოდი რომ ბოროტი ყველაფერს გააკეთებდა, რომ ის ბოლო დღეებში წაერთმია მისთვის, გამოეყანა მდგომარეობიდან და ის წაერთმია და მე აი აქ მინდოდა დახმარებადი, რომ მას თავისი ბოლო დღეები ღირსეულად მიეტანა ღვთის წინაშე, თავისი სული. აი გეტყვით ამასაც, რომ როდესაც გაუსაძლისი ტკივილები ჰქონდა, საავადმყოფოში ოპერაცია გაუკეთეთ სასწრაფოდ, თურმე ნარკოში ყოფილა და წადიო ბავშვებს მიხედეო, მითხრა რომ წამოვედი, თურმე უკვე მუცელში წყალი ჩაუდგა და უკვე მოდებული ქონდა მთელ სხეულზე და სასწრაფოდ დილით რომ დაურეკე ძალიან ცუდად თავი ჩამოდიო, გავარდი ეგრევე და იქ მითხა ისე ცუდად ვიყავიო, კინაღამ ფანჯრიდან გადახვდიო მესამე სართულიდან.
ანუ მაშინ მივხვდი რომ ბოროც უნდათ რომ აი ამ ძიმე მომენტში კი მისთვის გასაგებია ხა ბოროტი ასე ეკვრის ადამიანს რომ აი ტკივილების დროს რაღაც ჩიხში მოათავსებს და მე ეტყვის რომ მხოლოდ მე შემომიძლი ამ ტკივილებიდან გაგანთავისუფლო აი როგორ და თვითკვლელობას უწევს და თვითკვლელობით ხო ადამიანი უკვე შორდება იმიტომ რომ თვითკვლელობა სუფალი გიკრძალავს, სუფალმა თვითონ იცის, როდის გაიყვანოს, როდის დაბადოს და როდის გაიყვანოს ადამიანი. აი ჩემ ერთადერთი მოვალეობა იგი ყო რომ დავხმარებოდი რომ ბოლომდე ესე იგი მას თავისი წილი სიცოცხლე ღირსეულად ეტარებინა. ხშირად ეზიარებოდა ბოლოს და მოხდა ასეთი რამ რომ мама გაბრიოს თხოვა დახმარება. სხვათა შორის დედა ღვთის მშობელი ყველას უვეს უსრულებდა. ის განსაკუთრებული რწმენა ჰქონდა და მითხრა რომ мама გაბრიელმა ასე ზურგი მაჩვენაო და მითხრა რომ არ დაგეხმარებიო. ამა და ამ კონკრეტულ ცოდვა მიუთითა რატო ამ ცოდვას არაბარებ. და შეახსენა ისეთი ცოდვა ხათუნასო აღარ ახსოვდა. ახსოვდა. სასწრაფო დამირეკა мама დიმიტრის დაუძახიო. мама დიმიტრი რა თქმა უნდა ეგრევე მოვიდა ჩააბარა და მე რო გავისტუმრე мама დიმიტრი გეთაყვას ვეძახდი თქვენ სახში და გეთაყვაო მორჩაო ჩემზე აღარ ინერვიულო მეო мама გაბრიელი დამეხმარაო და ისეთი ცოდვა ჩავაბარეო რაც აღარ მოხსოვდაო და ან გავიწმინდები და მორჩაო კარგად გავხდებიო თუ ფალი წამიყავს კიდევ ჩემზე აღარ იდარტო რომ გაწმინდინო უკვე მართლაც უკვე დღითი დღე დაუმძიმდა მე ნიცოცხლი და ბოლოს მართლა ბედნიერი კაცი ვარო უკვე დავატყე რომ გაყავდა უფალს ბოლო წუთები ასეთი იყო მე წაკითხული მქონდა ეს ჩემი საყვარელი თემა ეს სულის მარადიულობის თემა და წაკითხული მქონდა რომ თავისი ანგელოზის გარდა როდესაც მიცვალებული ეს ადამიანი გამოდის სხეულიდან თავისი ანგელოზის გარდა ბოროტი შულები ჩდებია რომ შეაშინონ მას და შემოვიტანე საკმეველი სანთელი დავანთე და ის ღვთის მშობლის ხატი მე რომ მოგიყევით ისე ვიტომ ჩაურთე საგანგებო ანუ ჩვენი სიყვარული სიმბოლო შემოვიტანე ეს ხატი და აი გულმხურვალე ასე მხოლოდ ამ დროს შეუძლია ადამიანს ლოცვა იმიტომ რომ აქ დროს სხვანაირად ლოცულობდი ხან ლექსებს უკითხავდი საკმეულის კმევის სუნზე ბოროტები ვერ ჩერდებიან. მე ხთ ბოლოს გადავედი მთლიანად ღვთისმშობლის ლოცვაზე და ღვთისმშობელი არ მიწყენს თუ ასე გულწრფელად ვიტყვი რომ ეს მაინც ცოტა ფაქიზი თემებია და თქო რომ არ მიწყინოს ამის თქმა დედა ღვთისმშობელს ბოლოს ჩავაბარე პირდაპირ აი მეთქი როგორ შვილი დედას მეთქი ისე გაბარებ შენ შვილს მეთქი და შენ მიიღე მხოლოდ მეთქი და ღვთისმშობელი როცა არის ვერც ერთი ბოროტი ვერ ჩერდება მაგასთან და აი ესე დალიასული და ეს ჩემ თვალწინ მოხდა და მე ამით ბედნიერი ვარ რომ თვალები მე დაუკოცნე აბაც მე თვითონ შეურჩია და ჩავაცვი ამაზი კაბა და ბოლოს რაღაც აიდუმლო სიტყვებს ვეუნებოდი იმ სიტყვებს არ ვიტყვი ძალიან ასე ვთქვათ ინტიმურია და აი ამ დროს მას ლაპარაკის თავი აღარ ქონდა მაგრამ სუნთქავდა და ერთ თვალზე უდგებოდა ცრემლი და სახე ქონდა ესმოდა ყველაფერი ესმოდა და აი ბედნიერი იყო რა რასაც ქვია და ამ ცრემს უწმენდავდი ხოლმე და აი ესე ჩემ ხელებში სიყვარულით დალიასული ძალიან მე ამას ვეძახი ლამაზ ახსასულს ეს ბევრს ალბათ ბევრი ინატრებდა ასეთ წასვლას და დიდება უფას ამისთვის იმიტომ რომ ბედნიერი ყოფილა ხათუნა ნამდვილად ლექსო და მე მინდა გითხრა რომ შენ ძალიან ბედნიერი ყოფილხარ იმიტომ რომ მე აი ეს ბედნიერება მომაკლდა შენი როგორც ქმრის ვალი მოიხადე შენი ცოლის წინაშე და ბოლო წუთები გაულამაზე მას და გააცილი ასე ვთქვათ ეს ძალიან დიდი ბედნიერება არის დამიჯერე გამოცდილი მაქვს რომ მე ეს არ გამოვიარე და მე ეს მტანჯავს 12 წელიწადი რომ მე უბრალოდ ამხელა ვაშკაცის სახლიდან გავუშვი და საღამოს აღარ დამიბრუნდა სახლში და იცი რა მინდა გითხრა, როდესაც გადაცემას ვამზადებდი, რატომღაც აი ესე დავფიქრდი, რომ აი მე და შენ, რომლებსაც ამხელას ვებერთელა სიყვარული შეგვიძლია. ასე ვიყვარდა და გვიყვარს და გვეყვარება ჩვენი მეუღლეები, ხომ? ჩვენ ხომ ყოველთვის მაგალითები ვიქნებოდით უამრავი ხალხისთვის, ჩვენი ცხოვრებით, ჩვენი ამ სიყვარულით. და რატომ აინდა მაინც ჩვენ დაგვემართა, ვინც თქვათ მაგალითი ვიქნებოდით, ხომ? მაგრამ
იცი რა რადას უნდა გავაკეთე? ჩვენ დღესაც მაგალითი ვართ ამ ხალხისთვის, რომ ჩვენ ეს სიყვარული დღესაც გვაქვს და მთელი ცხოვრება რომ გვექნება. შენ მithumetes ერთგულების პირობა დაუდე ხათუნას ლექსო და აბა გვითხარი ამის შესახებ. იცი, მე ჩვენ კლასელებიც ვიყავით, მეზობლებიც, მაგრამ რატომღაც არ გადავიკვეთეთ ამ 30-35 წელს მანძილზე, სულ ორი კვირის წინ შევხვდით შემთხვევით ერთმანეთს და აი ორი კვირის მანძილზე სულ შენ საუბარზე ფიქრობ. აი გადამიტრიალე ასე ვთქვათ გონება, აი საოცარი იყო ჩვენი დიალოგი. აი როგორ დაუდე ეს პირობა? ახალგაზრდა მამაკაცი ხარ, ხო ცუნება უამრავია ქვეყანაზე. აი როგორ მოახერხე ეს და როგორ აპირებ ამის შესრულებას? ეს რა თქმა უნდა ჩემი მხოლოდ მცდელობა ამ შემთხვევაში, მე ჩემი ძალებით არ ვაპირებ ამის ასრულებას. ეს მე ვიცი რომ უბრალოდ პირველ რიგში უფასოწონი ამას, იმიტომ რომ ჩემი მიზანი ჯერ ცხონება, თავარი ცხონება, ადამიანი საცხონებლად არის ამ ქვეყანაზე, იმიტომ რომ აი ხშირად იცით რა შეცდება, რატო ცდება ადამიანი. ზოგჯერ გონი ადამიანს რომ დედამიწაზე გააჩინა ადამიანი ღმერთმა. და ეს პატარა ნიუანსია, მაგრამ ფსიქოლოგიურად ადამიანი იბნევა აქ. ადამიანი ღმერთს აქ არ გაუჩენია, ადამიანი ღმერთმა სამოთხეში გააჩინა. და ადამიანმა რო ცოდვა ჩაიდო, ცოდვიანი ადამიანის გაჩერება იქ აღარ შეიძლება და ანუ ფაქტიურად იმ ცოდვამ დაღუპა ადამიანი და ჩვენ სასჯელს ვიხდით, შეიძლება ასე ვთქვათ, სასჯელად ვართ დედამიწაზე. გარკვეული მონაკვეთით, პატარა მონაკვეთით. ანუ თავარია ეს პატარა მონაკვეთი ჩვენ უფალს მიუძღვნათ ღირსეულად, რომ მარადიულში გავაგრძელოთ. იქ სადაც მართალი მყოფებენ. ანუ სული სადაც მარადიულია და ღმერთთან მყოფობს, რომ ჩვენ მარადიულ ნეტარებას და ბედნიერებას დავეუფლოთ. ამიტომ არ არის ეს ძალიან ძნელი თუ უფლით გავაკეთებთ. მე ახლა ამას უფლის იმედი მაქვს, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი იწირება მცდელობა. დიახ. საქმეს უფალი აკეთებს. ახლა ჩვენ რაც თქვით, რომ თუ რამე გავაკეთეთ ეს უფლი უფალმა გავაკეთებინა, ჩვენი არაფერი არ არის. ჩვენი არის ის პატარა გადაწყვეტილება, რომ ჩვენ გვინდა რომ ღირსეულად ვნახოთ და იქ კიდე შევხვდეთ და ჩვენი ოჯახების სიყვარული ასე ვთქვათ გაგრძელდეს. ხა იქ აღარ იქნება ცოლქმრობა, მაგრამ ეს არც არის საჭირო, იმიტომ ის სულიერ ყველაფერს. როგორ მაინტერესა, როგორ ცოლქმარს ესე აღიქვა იქ იმ ადამიანს თუ უბრალოდ ადამიანად აღიქვა? ცოლქმარს ალბათ, იმიტომ რა წერია იცით, რომ რაც სულიერებასაც აქ შეკრავ. დიახ. ის გაყვება იქ. და როგორ შეიძლება იქ ხათუნა ისეთივე არ ვიგრძნო აქედან როგორ ის გაუშვი? ანუ ის გულში აიხლა სიყვარული რაც გაქვს, ჯვარი გწერია და ღმერთმა გაცხონოს თავის დროზე, რომ თავის ცხონებაა და აი ცხონება ის სიყვარული რაც მოაგროვე ის სულისთვისებებია, სულს მიყვება ისინი. ანუ იგივე პიროვნება მიდიხარ, სხვანაირი კი არ მიდიხარ, უბრალოდ ეს შეული რჩება აქ. ხო და რა თქმა უნდა ისინი ყველაფერი გძელდება, უბრალოდ იქ აღარ არის ეს მატერიალური აღქმა, აი ჭირდება ჭამას, მაქვს კივდება, ქცივდება, იქ აღარ არის ესენი და გაცილებით უფრო დიადი და ლამაზია ცხოვრება და ის მარადიული იმდენად მეტია, რომ ახლა ცოტა კი უნდა გაიჭირო, ახლა მასე სად არის, ადვილიც არ არის ამის მოპოვება. მაგრამ აი ერთგულებაზე ბრძანეთ და აი რო დავაკვირდეთ, თუ ერთგულება არა, თუ ეს პატიოსნება არა, მაშინ აი ცხოველისგან რით განსხვავდება ადამიანი? აბა ცხოველი საჭამს ხო? ცხოველიც არის. მაშინ რა გამპირუტყვები ხო არა ვართ ადამიანები? წარმოიდგინეთ ღმერთმა სიტყვის შექმნა მთელი სამყარო, მთელი პირუტყვი და ყველაფერი. და ერთადერთი ვინც არ შექმნა სიტყვით არის ადამიანი, რომელიც ასე წერია: გამოძერწაო პირისაგან მიწისა და შთაბერა მასში თავისი უკვდავი სული. ანუ თავის მსგავსა და ხატად შეგქმნა. და ხატად თურმე ხარ მაშინ, როცა მეტყოლებ, აი ხა ჩვენ რომ მეტყოლებთ, ამით პირუტყვისგან განსხვავდებით და ეს არის ხატება ღვთისა, მაგრამ მსგავსება ვიქნებით თუ დავემსგავსებით საქციელით ქრისტეს და თუ ერთგულად ვიცხოვრეთ, ესე იგი მსგავსები ვიქნებით ღვთისა და გავხდებით ღირსნი რომ დავებრუნოთ და თუ ახლა ადამიანურ სისუსტეებზე წავალაპარაკი, მასე პატარა-პატარა დათმობებით შეიძლება რაღაცა ყოველ შემთხვევაში მეტკბილება ეს ერთგულება და არ მიმაჩნია რომ რთულია. პირიქი ძალიანაც საინტერესოა. სამაგიეროდ ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ხათუნა საფრთხე აღარ ემუქრება. იმიტომ რომ აი იმდენად ლამაზად წავიდა, ეს ხო არ არის ცოტა? უცხოეთში ხო არ არის, ხო?
თორმეტი შეკვეთილი წირვა 40 წლის განმავლობაში ჯოჯოხეთიდან ამოყავს. კი, კი, მართალია. და თან ეს მეც არ შემიკვეთი, აი თავის და უნებურად მოხდა ჩემმა მეგობრებმა, მოცხოვრებმა და საყვარელმა ადამიანებმა, თავიანთი სიყვარულით ატარეს ეს წირვები. ხო და ეს ხო პატარა ნუგეში არ არის, ერთ-ერთი წმინდა მამასთან წავიკითხე ეს მაიმედებს ხოლმე, ხშირად გადავიკითხო ხოლმე. ასეთი რამ უწერია, რომ როდესაცო ამდენ ლოცვებს ასრულებო შენი საყვარელი ადამიანისთვისო და არ გეღობებაო რა და შეგიძლია რომ ამდენი შეასრულო ეს უკვე ნიშნავს რომ ის ცხონება თუ შენ კიდე მის ცხონებაში ეჭვი შეგაქო ეს ნიშნავს რომ ბოროტი გებრძვის ამ საქმეშიო თორეო დედასო საკუთარი შვილი ავიწყდება როცა ჯოჯოხეთში ყავსო და ერთმევა ყველანაირი მეხსიერებისა და ლოცვის ძალაო აი ესე წერია მე ახლა სულად ვერ გამოვეცი კი ბატონო კი არას მაგრამ წმიდანებს ასეთი შინაარსის ნათქვამი აქვს ხო ეს რა თქმა უნდა ამით კი არ ზარმაცდებით ლოცვებს სულ ვკითხულობთ იმიტომ რომ ამით ჩვენ ვეკონტაქტებით სულიერად ერთმანეთს იმიტომ ეს ლოცვა ადის თუ სჭირდება მას მისია იმიტომ მისთვის საკითხულია თუ მას არ სჭირდება მისი სიწმინდით ჩვენ გვიბრუნდება ეს ლოცვა ჩვენ კიდე სულ გჭირდება სანამ მიწაზე ვართ ეს ლოცვა დაგჭირდება ხო ვერ ვიტყვი რომ ადვილია საკმაოდ ძნელია მაგრამ გძნელი კი არის მაგრამ ტკბილია როგორი სიყვარული შეგძლებია ხედავ მე 12 წელიწადია ნოველებს წერ ჩემ მეუღლეზე 500 ნოველა მაქვს დაახლოებით დაწერილი შენ თითქმის ყოველდღე ლექსებს უძღვნილი 40 დღის განმავლობაში ხათუნას აი რა ვიცი ძალიან დასაფასებელია ეს ყველაფერი და ღმერთმა გადმოგხედოს რა ვიცი ლექსო გუსტუკტკენენ ადამიანები და როგორ ხვდები გულის ტკენას ბოდიშის მოხდა თუ შეგიძლია შენ და იმ ადამიანებისგანაც თუ ითხო ბოდიშს ვინც გული გატკინა ამაზე ერთი პატარა ფსიქოლოგიური მოთხრობა მინდა მოგიყვეთ რომელიც ხალხს გამოადგება ძალიან ახლა იმ სახელმწიფოში ერთ-ერთი ეს არის და ჩემთვის ეს ახალია და ეფექტური იქნება დარწმუნებულია მსმენელისთვის მოკლედ ერთი ოჯახი იყო სულჩხუბობდნენ ცოლქმარი და ერთხელაც კარგად რომ დააყარეს ერთმანეთს დაიღალნენ და ვერასუნთქავენ ხალი ეუბნება კაცო ერთიო იმ მეზობლებთანო ხმარო არ გამოდისო არასდროსო გადადიო და ერთი დააკვირდიო კარგათო რომ რა საკეთებო როგორ ცხოვრობენ რომ ხმა არ გამოდისო მართალი ხარ ეს კაცის დაიღალა რომ იყო ირა და დაალეცა ყველა წავიდა ჩაუსაფრდა და აკვირდება აკვირდება არაფერი არ ხდება როგორც ესენი ერთხელაც ამ ქალმა შემოვიდა ოთახში, ვაზა დადგა ოთახს ალაგებს რა. და გავიდა რაღაცაზე იქი და დარეკა ტელეფონმა. გამოვარდა ეს კაცი რო ტელეფონს უპასუხოს, ვაზას გაჰკრა ხელი და ჩამოვარდა ვაზა და გაჰკრა. გამოვარდა ქალი. ვაიმე საყვარელო ხო არაფერი იტკინე და ვაიმე და რაღაც ჩემი ბრალია და აქ რატო დავდგი ბოდიშს გიხდი აქ რატო ამ კაცმა უთხრა შენი ბრალი კი არ არისო კაცო ჩემი ბრალია მე გიხდი ბოდიშო რაღა იქიდან გამოვიარე აქედან ვერ გამოვიარეო ნორმალურად გამევლო მოკლედ ერთმანეთს ბოდიში მოუხადეს კაიო რაც არის არისო თავარია ხო კარგათ ახარო მიდიო მე დავგაო და შენ ტელეფონს უპასუხეო დავგავეს და ერთმანეთს ბოდიში მოუხადეს და გააგრძელეს თავის საქმე გამოვიდა ახლა ეს კაცი რა ქენიო რა გაიგეო ცოლიო არა რა ჩვენ ოჯახში ხდება იგივე ხდება იქაცო არაფრით არ განსხვავდება უმარ ერთი განსხვავება მარტო ჩვენ ოჯახშიო ყველა მართალიაო იმ ოჯახში ყველა მტყუარიაო ბოდიშებს ხტიან ერთმანეთს ეს ფსიქოლოგიური მოთხრობა ასე მთავრდება ბოდიშიო ყოველთვის იმ დროს კი არ მარტო იმ დროს კი არ უნდა მოვიხადოთ როცა ბოდიში გვაქვს მოსახდელიო ხშირათო ურთიერთობებს უნდა გაუფრთხილდეთო და იმიტომ უნდა მესე მოვიხადოთ. კი ბატონო, კი, მაგის მოსმენა მინდოდა ზუსტად. ხო და აი ჩემ მე მაგალითად აი ვთქვათ რაღაცა უთანხმოება შენ მემთხო და ვისი ბრალია ამას ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. ალბათ ჩემიც, ალბათ იმისიც. მეტნაკლებად. ნუ როგორც წესი მაინც ორივე სიახლე მეტნაკლებად. ამემ ზათავა ვისი ბრალია არ მაინტერესებს, მივიდე ბოდიში მოუხადე, ჩავიხუტო დროზე ადამიანი და მოვისვენო როგორც გინდა ისე იყოს და ეს მე ხვდები რომ ეს ეკლესიამ მომცა მე ეს და დიდება უფალს ამისთვის. მიმაჩნია ეს ერთადერთი გზა რომ კი, აუცილებლად. იმიტომ რომ რა არის, იცით შე რომ ადამიანი გულში, ადამიანის მიმართ ბოროტება გაგავშიროთ გულში. ასეთი გულში ქრისტე ვერ შემოდის.
და თუ ქრისტე ვერ შემოვიდა, როგორ იქნები მშვიდად და? ბატონო. სხვათაშორის ამბოლო პერიოდში, აი ბოლო ერთი წლის განმავლობაში სამჯერ მოვიხადე ბუდიში, სრულიად უდანაშაულო. მხოლოდ იმიტომ, რომ არ მინდოდა იმ ადამიანის დაკარგვა და იმ ურთიერთობის დაკარგვა. ალბათ იმ ადამიანს დღესაც გონია, რომ როგორც დავნაშავე მოვიხადე ბუდიში, მაგრამ ნუ სამაგიეროდ ამ ურთიერთობას ასე სჭირდებოდა. ლექსო, გადაცემაში არის ასეთი წესი, რომ სტუმარს შეუძლია ერთი კითხვა დაუსვას წამყვანს და შეგიძლია მკითხო. მინდა რაღაც შინაარსიანი დაწესო, ვიცი რომ ეს იწერება და შეიძლება თავის დროზე ახლა არ იყოს ისეთი საინტერესო, მაგრამ ეს გაკეთება. თაობები ნახავენ ამ გადაცემას, კი ბატონო. ასეთი ცოტა რთული შეკითხვა, ვფიქრობ, უნდა დაგისვა. აი ქრისტიანობაში ასეთი დაშვება არსებობს, რომ დიახ. ვიცხოვროთ ისე, თითქოს ეს ჩვენი უკანასკნელი დღეა. დიახ. აი თითქოს მორჩა აქედან ვეღარ გავდივართ, ბოლო დღე არის. ხო შეიძლება ასეც იყოს, ეს არავინ არ ვიცით. აი რაც ოდნა დააგროვე ისეთი შენი ცხოვრების განმავლობაში, რომელსაც ერთ ყველაზე მნიშვნელოვანს დაუტოვებდი, თუნდაც შენიანებს, თუნდაც ზოგადად ადამიანებს, თუნდაც მომავალთაობას, რომელსაც დღეს ძალიან უჭირს და ჩვენი დახმარება სჭირდება და ჩვენ კიდევ ვერ ვეხმარებით. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო კითხვაა. როგორ შემიძლია ეცე გიპასუხო ლექსო? რა თქმა უნდა, ერთი სიტყვით გიპასუხებ, მაგრამ სანამ იმ სიტყვამდე მივალ, მინდა ცოტა პატარა რაღაც მოგიყვე. მთელი ცხოვრება ვიყავი რწმენაში ფაქტიურად. მარხულობდი, ახსარებას ვაბარებდი, ვეზიარებოდი, ტაძარში დავდიოდი, ლოცებს კითხულობდი და ასე შემდეგ. მე ლექსო უბედური არ ყოფილა, როცა მეუღლე დამეღუპა. არც მაშინ ვიყავი უბედური, როდესაც 2 წელიწადში ახალგაზრდა мама დამეღუპა. და კიდევ რამდენი ტრაგედია გამოვიერე, არასოდეს არ ყოფილა თურმე უბედური. უბედური როდის გავხდი იცი ლექსო? როდესაც მთელი ცხოვრება რო ღვთისმოშიშობით ვიცხოვრე და ღვთის შიში რო დამეკარგა და უფალსო შევეწინააღმდეგე. წარმოგიდგენია, თვით უფალს შევეწინააღმდეგე რაღაც საკითხებში, რომელიც საჩემოთ მინდოდა გადაწყვეტილიყო, მიხვდი? და შევეწინააღმდეგე რითი? აღარ დავდიოდი ტაძარში, მეზარებოდა ლოცვების კითხვა. ფიქრობდი, რომ 1000 ადამიანი ცხოვრობს ასულარდადის ეკლესიაში და ძალიან გადასარევადაც არის და ბედნიერად. და 1000 რაღაცა. შენ როგორ ფიქრობ? როგორი განსაცდელები მეწეოდა და შენ წარმოგიდგენია, როგორ ყარები ვარ ლექსო, რომ მე არ მიმატოვა ასე ზურგი შევაქციე მას და არ მიმატოვა. მიუხედავად იმისა, რომ ასეთი მძიმე განსაცდელები მომივლინა, ისევ გულში ჩამიხუტა და ისევ თვითონ დამაბრუნა ტაძარში და ისევ თვითონ გადამარჩინა. და დღეს მე რა თქმა უნდა ამ ყველაფერს ისევ ვაკეთებ როგორც წლების წინ და მე მხოლოდ ერთ რამეს დაუბარებდი ჩემს მომავალთაობას თუ ჩემს შვილებს თუ შვილიშვილებს, რომ ღვთის მოშიშობა არ დაკარგონ. ღვთის შიში ზოგს გონიათ, რომ კუთხეში უნდა მიიკუჭო და გეშინოდეს ღმერთის. ღვთის შიში ეს არის უბრალოდ ღვთის სიყვარული და იმ სიყვარულით უნდა აკეთო მხოლოდ კარგი საქმე. და აი ამაში ვერ ერკვევიან და აი მხოლოდ ღვთის მოშიშობას დაუბარებდი, რაც შემიძლია. და კიდევ აქ ცოტა პატარა სენტიმენტს გაურევ, როგორც აღნიშნე ნოველებს წერ მე და მინდოდა წიგნის გამოცემა სიმართლე რო გითხრა, მაგრამ ჯერ ფიქრობ, რომ კიდევ მინდა დავაგროვო. მე ძალიან ბუბუქარი ცხოვრება მაქვს და ძალიან საინტერესო ცხოვრებას გავდივარ. მინდა კიდევ დავაგროვო ისტორიები და ეს ყველაფერი აკინძული მაქვს, დაბეჭდილი მაქვს, აკინძული მაქვს და მაქვს წარწერა გაკეთებული. ჩემს შვილიშვილებს წაიკითხეთ ეს ყველაფერი და თუ ეს დღესაც ასეთი აქტუალურია, მაშინ აუცილებლად წიგნად გამოეცით. და მე ვერ წარმომიდგენია, როგორ შეიძლება, რომ ნებისმიერ საუკუნეში სიყვარულის თემა არ იყოს აქტუალური. და თუ მე ვერ გამოვეცი, იმედი მაქვს, რომ შვილიშვილები მაინც გამოსცემენ. მოჩავ, ძალიან მაგარი. და ვიცი, აი ეს შემიძლია. მე ერთი რამ თუ შეიძლება. ესე იგი, საოცარი აი სიზუსტითა გაქი ყველაფერი ახსნილი ღვთის შიში და მე მინდა რომ განვამტკიცო ეს თემა მაყურებლისთვის, ერთი ადამიანისთვისაც რომ ეს მნიშვნელოვანი იყოს. ესე იგი, ამ სამშობლოს ცოდნეობა ხო გითხარი, გაგებულია ღმერთის სამშობლო ადამიანი და პირველი საფეხური არის ღმერთის გაცნობა. დიახ. ესე იგი, შევდივარ მეხუთე კლასელებთან ძირითადად. დიახ. პირველი რაც ბავშვებს ეუფლებათ, ეს არის ღვთის შიში.
ამაზე თავიდან პირველ ეტაპზე რომ წავიდა მშობლებში გარკვეული პროტესტი მოყვა. იმიტომ რომ არესმითეს რა არის. აშინებსო. დიახ, დიახ. მე დირექტორთან ერთად შევიკრიბეთ რაღაცა და მე ჩემი მიზანი სხვა არ არის, რომ შეშინებოდა. მეც გამიკვირდა და დაიწყე ძებნა. ნუ თუ რა არის ეს რა შიშია. არის მართლა ასეთი რა. და აღმოაჩინა მეგრე რომ ესე იგი როგორც შოთა რუსთაველი ამბობს, შიში შეიქსი პარუსა, ესე იგი ჯერ შემოდის ღვთის შიში, მაგრამ ეს ზუსტად არ არის ის შიში რო გეშინოდეს და გიფრთხოდეს. ეს არის ზუსტად უგმერთოს ყოფნის შიში, ანუ ცოდვის შიში, ანუ 6-4-ის გარეთ დარჩენის შიში, ანუ ჯოჯოხეთში მოხვედრის შიში. თუ ეს არ შემოვიდა, არასწორად შემოდის სიყვარული, რომელიც ცოტახანია და მყარი არ იქნება, ესე იგი ძალიან ლოგიკურია. შემოდის ღვთის შიში, შემოდის ღვთის სიყვარული. ეს შიში უკვე იცავს ყველანაირ შიშისგან ადამიანს. კი ბატონო. ამიტომ ეს აუცილებელი შიშია და ნიშნია. ლექსო, რაოცნება გაქვს? რა ვიცი. ასეთი ოცნებას რო არ დაგიმალოთ, საერთოდ ეკლესია ერიდება, მეც ვერიდები, ასეთი რამე ოცნება არ მაქვს, მაგრამ ან სურვილი მაშინ რაღაცა გინდა და შეისრულო ეს სურვილი. მე მაგალითად გულწრფელად გითხრათ ხათუნას წასვლის მერე ასე რაღაცა მიწიერი, მიდრეკილებები, ოცნებები, რაღაცები ესენი არ ამაქვს. აი შეიძლება ცოტა პოეტური გამოვიდეს, მაგრამ იყოს პოეტური. შეიძლება ასე ვთქვათ, რომ ხათუნას წასვლით მე მიწაზე აი თითქმის ყველაფერი გამყარო იყვიან ასეთი რაღაც აღარ იმას გამოვიყენებ, მოდი ილია ჭავჭავაძეს ეხლა ჩემთვის ძალიან გასაგებია ოთარან თქვრივში. დიახ. ილია ასეთ საოცარ პერსონაჟს შემოიყვანს გოგია მეწისქვილის სახით. მოულოდნელი პერსონალი შემოდის, რომელიც ეუბნება, რომ რა გატირებს მოკლედ ოთარან თქვრივთან ჩება ბოლოს და თუ კიდე რამე დაგჩენია სამხენი ამ ქვეყანაზე, ეუბნება. და როგორ არ დამჩენია ოთარან თქვის, აღადარჩენია არაფერი და ეუბნება, რომ სიკვდილის მოლოდინის სიხარულიო. ესე იგი, ველოდებიო სიკვდილის მოლოდინის ველოდების სიხარულით. დიახ. ეხლა კიდევ ვიმეორებ, ეს დაახლოებით ღვთისშიში რო ვთქვით, იგივეა. დიახ, დიახ. ეს კი არ ნიშნავს იმას, რომ მე შევიძულე ცხოვრება. სადღაც კიდე არასოდ დასასრულის დასაწყისი დაიწყო მეთქი, მე ვთქვი. ჩემს ხათუნას წასვლის მე რა გასაკვირია? ნახევარი წავიდა ჩემი სპირადი ნახევარი და მე არ წავედი, ეს ნიშნავს რომ მეც წავედი, ხო იქა და ჩემში სუნთქვაც შეთხელდა და ის განცდაც და გრძნობაც და ყველაფერიც. ანუ ეს ჩემი აზრით ცუდი სულაც არ არის, ამას სულიერი ხალხი სულ ებრძვის ამას და მე აგერ უცბად მოვიპოვე ერთი ადამიანის ასვლით შევიძინე ამ ხელა სანუკვარი განცდა, რომ მე მიწაზე დიდი საღარა მაქვს ასე თქვათ რაღაცა იმიტრეკილებები და ისინი და რალხინი მაშინ რა თმინდა სიკვდილი. ეს თვითკვლელობასთან სრულად საწინააღმდეგო ცნება. ეს ზუსტად მარადიულობასთან ყოფნის სიხარულია. მიხდით? ეს არის ზუსტად უფალთან ყოფობის, ზუსტად ხათუნასთან ყოფობის, ზუსტად მარადისობაში, ანუ მარადიულ დაუსრულებელ უსაზღო სიყვარულში ყოფნის სიხარულია. აი გიორგობას ვეტყვი ხოლმე. რას უზეიმობთ? ყველა ხოზეიმობთ. წმინდა გიორგის სიკვდილს. თამარობას რას ზეიმობ? თამარ მეფის სიკვდილს. ნინოობას ბიდანინოს გარდა, ანუ ის ჩვენთვის კი არის სიკვდილი, ან მიწაზე. მაგრამ მიწა ხო ერთი მონაკვეთია, ხო თქვით, ერთი პატარა მონაკვეთია. და ის უსასრულო ცხოვრებაა, ის უფალშე ერწყა ამ დღეს და აი ამას ვზეიმობთ. და როგორ შეიძლება ამას მე რუდუნებით არ ველოდებოდე, როცა ჩემი მიზანი და ოცნება ცეგარი, რომ შეუერთდე უსასრულობას, მარადიულობას, უფალს, რომელიც ჩემი გულისთვის ჯვარზება ეკრა, სამყარო შექმნა, მე ინდივიდი დავოუკიდებელი პიროვნება შექმნა, გულში სიყვარული ჩამიდო, მომცა საყვარელი ოჯახი, ძვირფასი ადამიანები, გარშემო მეგობრები, სამშობლო საქართველო, რომელიც ასეთი უნიკალური ქვეყანა არავის არ აქვს, ნუ შეიძლება მეტი კიდე რამე მისცეს ადამიანს და თან ჩემი ყველაზე საყვარელი ადამიანი გაწმენდილი, გასუფთავებული საყვარელი ადამიანის ხელებით გაიყვანა. ხო და ნუ რა ვიცი, აი ამიტომ მე ამას კიდევ ვიმეორებ, ეს არის ძალიან კარგი განცდა. აი ესე იგი მოლოდინი მარადიული სიხარულისა. პირველად ხვდები ასეთ ადამიანს, ეს საოცარია ნამდვილად რა, ხოჩა.
Лексо, он да давас рутаха не мила, че не гадец ема, да, он да давим шидоба, че не тана калакелепс. А и разет твой руставелепс? Санам руставелепс, я ме светлый, не эти пилмиц амбовире, ромелиц, а чукрат, он да дагито. Чеми оджахи, чеми цихеси макрия, церия, тауганцирю стадзария, тема цминда оджахи, тауису аркофи скола. Асети ситуация, ожахи меоре наира тари тауису арпопи школа, ану саку тари эгоизмис целева, меоре нахеурис тауканцивит, ай асе мих цева. Эн шегидзлият, эсеги, асе амовенц мида маме биром, схваган арунда вецио царбилсо. Тоца ожахи дагуачния, чуэни царбили, чуэни ожахия, чуэни ожахис цеуреби. Այմ իսինի շեի ուանիր թաղգանցիրուլատ գեղումնելում, դա շեն գաղց մինդավ սուպալի դա գագալամասև դա շեն զգուշի սամութխետ կադաղակցես, խոտա այս թաղգանցիրույս տածարի շեն դրոգործ միր մեղուղլես, ծալիան դիդի մատլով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 
ძნელი, უბრალოდ განწყობა ქვია. აუცილებლად, აუცილებლად, კი. ძალიან მალე დამთავრდება ეს ყველა. თუმცა იმ ადამიანებმა მოგცეს ის ძალა, რომ ჩვენ ეს ერთგულების პირობა შევასრულოთ. და თან მოდი ერთის ვთქვათ ახლა. ჩვენ კაცო ეს ზღაპრებს კი არ ყვებით. ამას მინდა ეკლესია ასწავლის და უამრავი ფაქტია. ის იმდენად კარგად არიან ისინი, აი წმინდა მამები წერენ. იქაური, აქაური მთელი ცხოვრების სიამოვნება იქაურ ერთ წამად არღებს. იმდენად ნეტარია იქ და იმდენად ლამაზია ეს ყველაფერი და მეორე კაცო, ჩვენ იქ ხო უნდა ვნახოთ ისინი? და როგორ უნდა შევხედოთ ჩვენ მას? შენ რომ ამ დროს სხვა ადამიანთან კიდე გააქცევოთ ხო? აი როგორ უნდა შეხედო თვალებს? თუმცა სიმართლე რომითხა გამოგიტყდები, მე 10 წელიწადი არ ფიქრობდი ამაზე, არ მქონდა ამის ფიქრის დრო, მაგრამ აი წელიწად ნახევრის წინ აღმოვაჩინე, რომ შვილები გაიზარდნენ, თავიანთი ცხოვრება აქვს და მე ასეთი ენერგეტიკის, ასეთი უმდიდრესი შინაგანი სამყაროს მქონე ადამიანი, რომელსაც უდიდესი სიყვარულის სითბო და ზრუნველობა შემიძლია და შემიძლია ვთქვათ გავაბედნიერო ერთი ღვთისმიერი ადამიანი, სახლში ბრუნდებოდი და ხვდებოდა მხოლოდ შუმკვდარი დედა, ჩემი ხუცი დედა მთილი და სიმართლე გითხრა წელიწად ნახევრის წინ დავფიქრდი ჩემ პირად ცხოვრებაზე, მაგრამ აი უფალმა დამანახა ისეთი რაღაც განსაცდელები მომივლინა, დამანახა რომ ამ ეტაპზე კი არა, შეიძლება საერთოდაც არ მჭირდება მე ეს და მე რომ გონია რომ დღეს რაღაცა უბედური ვარ, მარტო რო ვარ, პირიქით ძალიან ბედნიერიც ვარ და კიდე უფრო უარესი და ცუდი მელოდებოდა თუნდაც იმ ჩემ პირად ცხოვრებაში, რომელზეც მე ვთქვათ ოცნებობდი. ეს წელიწად ნახევარი და რაღაცნაირად დამანახა ეს ყველაფერი, რომ არ არის ჩემთვის ეტყობა საჭირო. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ალბათ არ არის საჭირო და მე უკვე ნახოთ ისაც უფლისნება, მე რა იქნება და როგორ იქნება, მაგრამ ეს ერთგულების პირობა ძალიან მაგარი რაღაცაა და რა ვიცი, ღმერთმა ხელი მოგვიმართოს, რომ შევასრულოთ. ჩვენი იმედი არ კონდეს, ჩვენ უნდა კონდეს უფლის იმედი, მიუძღვნათ აუცილებლად ჩვენი ფიქრი, ჩვენი სიცოცხლე უფალს და რასაც ის გამოგიგზავნის ჩვენ უნდათ მივიღოთ ტანჯვა, წამება თუ სიხარულია დიდებით მივიღოთ. ეს არის ჩვენი თავარი. რუსთაველებს შეგიძლია უთხრა? ხო, რა ვიცი, მე უწფელად რო გითხრათ, მეც და ჩემ შვილებსაც, ჩემს მეუღლესაც ძალიან გვიყვარს რუსთავი. მე ვიცი რატომაც მიყვარს. აი ეს გეტყვით, ახლა ლაზარე თბილისიდან ჩამოვიდა, პირველი დღე არის სტუდენტების დღე და ჩამოვიდა და მამიკო ჯოჯოხეთში მოვყევიო. რატომ მეთქი მამიკო? ეს ამდენი მანქანები, ეს ამდენი ხალხი რაღაცაო და ბავშვი მაგიყვა რუსთავში რომ ჩამოედიო. ვაიმე, 3-4-ში დავფრუნდიო, ესეთი განცდა მქონდაო. სოფლიდან რომ მომყავს ხოლმე, მეკითხებიან რუსთავში როდის მივედივართ? ყოველი დღე აქვს დათვლილი. ну არ ვიცი ასეთი სიყვარული რუსთავის თან ჩვენ ახლა კერძო ეზო გვაქვს და ეზოში ძალიან ლამაზი ვაზები გვაქვს რაღაც ქართული ჯიშები გვაქვს პროწეულები რაღაცები და ძალიან ვეფერებით მიწას და ეს ორმაგად მეტ სიხარულს და ბედნიერებას გვანიჭებს და ბოლო-ბოლო ჩემ ოჯახში ჩემ მეუღლე დადიოდა რომელმაც მე მარადიული სიყვარული დამიტოვა და თითოეული კუთხე კუნჯული თუნდაც ის სანტიაგო ოთახია ცოლქმის სადაც მისი სუნთქვა ჯერ კიდე თბილად არის შენახული ესაც კიდე მიძლიერებს რუსთავისადმი განსაკუთრებულ დამოკიდებულებას და მე რუსთაველებს მინდა აი ეს მარადიული სიყვარულისკენ მოუწოდო
იცით რა არის ეს ცხოვრება, ჩემო ძვირფასებო, დროებითია, ტანჯვისა, არაფერ ასე თქვათ რაღაც ისეთ დიდ უსაშველოს არ წაგართმევთ და სამაგიეროთ მოიგებთ კიდე ყველაფერს. აი ერთი გამახსენდა ერთი მეცნი ფსიქოსოფოსის აზრია სხვათა შორისო. თქვათ დაუშვათ რომ უფალი არ არსებობს, მაგრამ წამს. რა სწავლობთო? წაგებით არაფერს არ წავლობთ. ფილოსოფიურ დასკვნას გეუბნებით და არა მართმადიდებლოს. მაგრამ დაუშვათ ახლა მეორეო. ანუ მაინც ხო სიკეთით ცხოვრობ და მაინც არაფერს არ ვაგებთ. და დაუშვათ ახლა მეორეო. თქვათ უფალი არსებობს, მაგრამ არ წამს. დაუკარგავთ ყველაფერს. ამიტომ ეს ყველაფერი არ დავკავოთ, როცა თან არაფერს არ ვაგებთ თუ ეს არ არის. შევიყაროთ უფალი, მიუძღვნათ მას ჩვენი სიცოცხლე, ჩვენი სუნთქვა და ჩვენ დავჯილდოვდებით მარადიული სიყვარულით. ლექსო, ძალიან დიდი მადლობა, რომ გვეწვიე გადაცემაში. ასეთი საინტერესო დიალოგი ქონდა. ნამდვილად ძალიან ბევრ ადამიანს მივეხმარებით და დავეხმარებით ჩვენ ამ გადაცემით. მინდა წარმატება გისურვო, ბედნიერება გისურვო, შენი შვილების წინსვლა, გახარება და ყველაფერი საუკეთესო, რასაც იმსახურებ ნამდვილად და დაგემშვიდობები თუ შეიძლება. კარგად იყავთ. ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე მგონი ეს ჩვენი გადაცემა ძალიან ბევრ ადამიანს მართლაც დაეხმარება და მიეხმარება და მინდა ასეთი სიტყვებით დაგემშვიდობოთ. ყველაზე მოსაფრთხილებელი, ყველაზე სანუკარი და ყველაზე ძვირფასი ჩვენი ოჯახები. გაუფრთხილდით ერთმანეს, გაუფრთხილდით თქვენს ოჯახებს. მშვიდობა გქონდეთ ოჯახებში. ვიყოთ გულახდილები. მომავალ შეხვედრამდე.